Kelly Degnanis comentarze ketteba politikuri shepasebebi ganzkhadebebs Ketevan Grigorashvili gaqvatsnobs. Martoli Gundis წევრების შეფასებით, Kelly Degnanis მიერ გაჟღერებული პოზიცია აღიქმება საზოგადოებაში, როგორც ურმაგი, ურმაგ აღიქმებს იწვევს საზოგადოებაში, როგორც ქართული ოცნების წევრები ამბობენ, ვერ და არ იქნება მოსახლეობაში განსხვავებული პოზიცია იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ მიხეილ სააკაშვილმა სწორედ უკანონოდ გადმოკვეთა საქართველოს სახელმწიფო საზღვარი. Შესაბამისად, ქართული ოცნების წევრებს უჭირთ პოზიციის დაფიქსირება იმ საკითხთან დაკავშირებით. Turatom arda vir upasuha Kelly Degnanma Mihail Saakashvilitan dakavshirebit dasmul konkretul shekitvas. Rats shekhebat khalkhis zalis liderebis pozitsiebs, mati shekhedulebit Kelly Degnanis mier gashgherebuli pozitsia gavda sakitkhisadmis subyekturat dainteresebuli piris mier gaketebul ganzkhadebas, ganzkhadebas romelits aris antimegobruli da mativet tkmit Kelly Degnanis is ganzkhadeba aghikmeboda rogorc ormagi standardi. Aseti განცხადებების გაკეთება, ვინც არ უნდა იყოს ის, მათ შორის ქალბატონი ელჩი, აი ეს აჩენს შემდგომ იმ გარკვეულ ორმაგ მიდგომებს და აღქმებს საზოგადოებაში, რასაც მე შემდგომში ჩვენ ძალიან ხშირ შემთხვევაში ამა თუ იმ საკითხზე ვხედავთ. Არანაირი ასთა სხვადასხვა არ არის და ვერ იქნება, ვინაიდან კანონი და სიმართლე ამ საკითხზე არის ერთი და არის ის, რომ ყოფილმა პრეზიდენტმა, რომლის მიმართაც აღზრული იყო და არის რამოდენიმე სისხლის სამართლის საქმე, უკანონოდ რძის პროდუქტებიან კონტეინერში შეფარულად არეულობის მოწყობის მიზნით გადმოკვეთა საზღვარი, შემოვიდა საქართველოში, ბუნებრივია კანონის სრული დაცვით იგი დააკავეს. Სამწუხაროდ, ქალბატონ კელი დეგნანის ინტერვიუ და განცხადება ამ ნაწილში იყო ანტიპარტნიორული, ანტიამერიკული და ანტიქართულიც. Antipartenerul imitorul marșeile pe partneri cu ecnis armomadgenenii elci ormagi standardebi sau obrobdes. Este și eu urat opa sa catul sa zugadubisi s-a romelit schedaus rom. Da, o medicină standard ca și rebit, rom copila tu ara sa aer tot es canon dar vă rom lăsați aravin ar uarco. Tu când erti tot armoid genet rom. Საქართველოს ელჩი ამერიკის შეერთებულ შტატებში გამოვიდეს და შეერთებულ შტატების ხელისუფლებას თავრობას მოუწოდოს, რომ ამერიკის ყოფილი თუ ახლანდელი პრეზიდენტის უფლებები დაიცვას მკაცრად მთავრობამ. Თეთრი სახლის რეაქცია რაც იქნება, ამასთან დაკავშირებით ჩვენ ვიცით. Kelly Degnanma upasuhot datova kitva, romelit shekheboda Mihail Saakashvilis mier sakartvelos sakhelmtsipo sazghvlis gadmokvetas, aghikmeba tu ara es sheuraqoba da kanon darghovat. Degnanma konkretuli pozitsia am sakitan dakavshirebit ar daafiksira. Amerikis sheertebuli shtatebis elchma sakartveloshi kholot tva is rom es hipotetori kitva da rom es sakitghi sazogadoebashi azrta svadasvaobas itsvs. Pirdapir eterši Ketevan Grigorashvili saubrobda.